თანამედროვეობაში მთავარი პრობლემა, რაც ადამიანებს გვაქვს, არის ის, რომ მოთმინების უნარი დავკარგეთ რაღაცეებში. ყველაფერში, სამსახურში, საქმეში, მეგობრობაში, რაღაცებს აღარ ვიტანთ და აი ტოქსიკურია. ნახო, ერთ კვირაში და ეგრე არ ხდება. თუ გინდათ, რომ ადამიანებთან ერთად დიდხანს იყოთ, მეგობართანაც, მეუღლესთანაც, საქმეშიც, ბიზნესშიც და სამსახურშიც, რაღაცების მოთმენა ისწავლეთ. არ ტეხავს რაღაცებს ითმენდე რა. თუნდაც რაღაცა გეწყინოს დამცირებულად იწო იმ მომენტში თავი, ილაპარაკე, გადახარშე მეორე დღეს ძალიან კარგად. სხვანაირად ხო ვერ შეძლებ რომ ეგ გააკეთო. მართლა აპლოდისმენტები იმსახურებს ამას. უღრმესი მადლობა. ეგ არის მთავარი რჩევა, რაც შეგიძლია მისცე. ეხლანდელ თაობაში, როდესაც ძალიან მარტივი ახალი ადამიანის გაცნობა და ერთს გადაასვაიფებ და უკვე მზად ხარ, რომ ერთი ვისთან ერთად ხარ, მიაგდო რომ ეს ახალი რაღაცა დატესტო. მთავარია, რომ სულ გინდოდეს, რომ იმუშავო, რომ რაღაცეებს გადალახო, კომუნიკაცია, სიმშვიდე და მოთმინების უნარი. იმიტომ რომ ძალიან მაგარია. ანუ 16 წლის მერე გაცილებით ლამაზი და გაცილებით კარგია რა. ამას ვერ გაიგებ თუ არ დარჩი 16 წელი და მეტი მასთან.